ქვისლი ქართული AI სტარტაპია, რომელიც ონლაინ მაღაზიებს ეხმარება მომხმარებლებს გაუმარტივონ პროდუქტებისა და სერვისების ძიების პროცესი. ჩვენი მიზანია ონლაინ შოპინგი იყოს ყველასთვის სწრაფი და მარტივი. მაგრამ მხოლოდ იდეა არ არის საკმარისი. სტარტაპს სჭირდება მხარდაჭერა, ფინანსები და ის გარემო, სადაც ინოვატორები და ინვესტორები ხვდებიან ერთმანეთს. ჩვენი წარმატებისკენ პირველი ნაბიჯი პაშა ბანკის საქართველოს მხარდაჭერით ჩატარებული InMerge in Georgia-ში მონაწილეობა იყო, სადაც ჩვენ კონკურსის გამარჯვებულები გავხდით. ამ გამარჯვებამ ერთის მხრივ თავდაჯერებულობა შეგვმატა, მეორეს მხრივ კი მოგვცა საშუალება InMerge Innovation Summit-ში მივიღოთ მონაწილეობა, რომელიც პაშა ჰოლდინგის ორგანიზებით ტარდება ყოველწლიურად ბაქოში. კონკურსი საუკეთესო საშუალებაა ჩვენი სტარტაპი გავაცნოთ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ინვესტორებს და ასევე ჩვენ გავეცნოთ ინფორმაციას უახლესი ტექნოლოგიებისა და ინოვაციების შესახებ. InMerge Innovation Summit-ის მსგავსი პლატფორმა გვაძლევს რწმენას, რომ შეუძლებელი არაფერია და ეს მხოლოდ დასაწყისია.